მოიცადეთ მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება რაღაც უნდა გითხრათ. თავიდან წავიდეთ და ჩვეულებრივი პლანეტა იყო, მაგრამ როდესაც ეს ნავთობები და რაღაცები შემოვიდა, ყველაფერი ცოტა შეცვლილა და ამიტომაც ეს აქციები რო არის. დედამიწა ძალიან გაბრაზდა და ეს აქციაც მაგიტომაა. გავიცადეთ ლაიკ, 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 ლაიკ. მოკლედ მეგობრებო, ეს ადამიანი გახლავთ ჩინელი. სპეციალურად ამ კლასისთვის ჩემოვიდა ჩინელი. მიაგდია რო. ბიჭო, ეს რა არის? ბიჭო, ლალალაბი, ა ლალაბი. Respect. როგორ არა, ძირს ნახე. მოდით და ჩემთან მოდით, მოგახებათ. მოდით. ჩავდივართ ახლა მეგობრებო. ვიპოვე პირველი მინიშნებები. მოკლედ, აი ეს არის. დღეს ჩვენ მეგობრებო შეგახსენებთ, გვაქვს, ანუ აქციები რო არის ნაგავზე არ შეიძლება ეს დაყრა ეს და ვინც ეს ქნა ეს ჩემი ძმა კაცია, გეცი გვადი ერთამ. ნახე რა იპოვა გიორგი. გიორგი, გვაჩვენე რა იპოვე? ხო და გავავსე. ჩაყარე რა ჩემ ხელში. მე ცოტა მაქვს. მე შეგაიყო ხელა. You Dislike, bro, dislike, dislike. მახია. ერთი წუთი გამოგაჩინე. ჯოხები. ჯოხები აბა ნაგავი უნდა მოიტანო. ნაგავს გოგვები მიხადო. ნუ ყვირით. ა გოგვები აქედან წავკიდო გამომალ. მოდით ვინმეს მოვცემ პარკს მეც. წავა იცით. ვინ ჩაიბარებს ჩემს? მეგობრებო, წავედით. ჩვენ მაგრ აი! სახლს ავაშენებთ. ვერავინ ვერ დაინახა ეს. სახლს ავაშენებთ. მე იცით. არა, ბატები გადაყარე. აი ამდენ გეწიავთ, ამდენი ჯოხები ვიპოვეთ. ავაგროვე ჩვენ ჭემა. დათო და სად წავიდეთ აბა ახლა? ჟირაფი თქვენ, მეგობრებო. აი ეს ჟირაფი შენ. გეწით ერთად, აი ეს ჟირაფი თქვენ. კარგი. ახლა. ჩვენ მიგვაქვს ახლა, მეგობრებო. ჯოხები. ამდენი რაღაცა მიგვაქვს. ძალიან ბევრია, ხომ იცით? ხომ იცით? ძალიან ბევრია ვახშინი. სადაა ეს ვერ მივედით. იცი ხო, რომ იცოდეთ ესაა ჩვენი სკოლა. ხო. ქუთაისის სკოლა და მეც საჯარო სკოლა და რა ჯანდაბა გამესვა. ბოდიში ცენზურის გინდა გამოჯერა. კაი. მე მინდა გამოჩერა, მე წყალს გადა. ეს ჩემი კლასელია ბარბარე. გაიცანით? ვიღაცამ გააღოს ახლა. ეს დაგავიალო. ისე რომ მე მაგ გადავიღე. მუშა მიდის. მას გარეთ არ იყო და გარეთ გარეთ გადაავყრით. ოღონდაც ყუთში ჩაყარეთ. დიახ. აი. რაც სხვანაირად მე მგონი გიღებ კარგად. ბოდიში მეგობრებო, ცუდი ხარისხვისთვის რა რომა? ახლა გადამიღებ. დათო აბა ხელა. აუ დათომ იმენა გადატეხა ეს. ეს მართლა დრუჟბა. ერთი რაღაცის თქვა მსურს. ეს არის კლასში ხეების დრუჟბა. მაგაში გეთანხმები. აქ არ არა. ასეთი იყო ჩვენი ვლოგი დაცვა, ანუ მსოფლიოს დაცვა, ასე რომ ვთქვათ. მე ამას შევუძახებ აქციასავითა. და ანუ ეს ამას ვუძახი მე მსოფლიოს დაცვას, ამდენ აქციას. ყველამ შეგიძლიათ გადაიღოთ ამდენი რაღაც, რომ დაიცვათ ხეები, რაცა ზედმეტი რაღაცა ის. ერთი რაღაც მეთქმენით. ერთი დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ირაკლის სალხი, გამოიწერეთ ქვემოთ ირაკლის სალხი. და ჩაწერეთ კომენტარებში გიყვართ თუ არა ასეთი რაღაცების გაკეთება. უი, ჩვენ ძალიან შორს წავსვართ. საით წავიდეთ ახლა? წამოვალ. ჰა. ნუ აი ახლა ვიღებთ ამ ჯოხებს. ეს ჯოხები უნდა ავიღოთ, რადგან ზედმეტია, ძალიან ზედმეტი თან, ცოტა არა. ოპ. კლასის ინვალიდი. ლალები, ლალები. ცოტა ჩუმად. შაშკერი მოვიდა. ხო, აი მე შაშკერი, შაშკერია, შაშკერი. შაშკერი. რამხელი შაშხირია? ხო? ძალიან დიდხნიანი ვლოგი გამოვა, ვიცი. მაგრამ ღირს. ღირს. ირაკლი ღირს, მეგობრებო. ენგი შავი. ჩაალაგებ ისე. იქით არ გახვიდეთ. კი. ამ ბიჭმა უნდა გამოჩენა. მომიდაბა. ეს კროკოდილო ვიპოვე. შენ იცი ჩემი არხი? კი, გავაწერილო ხარ. ესე ჩემი ერთი ფანია და მასაც უნდა გამოჩენა. გამოჩეთ არხი. ვცდილობ მეგობრებო, შიგნით შევიდე. ოპ. მომე გადაგიღებ თუ გინდა და შენ გამომალაგე. მომე ირაკლი თუ რა ვიპოვე? გიორგი, ჩანგელი! ჯიბეში ჩაგიდო? გიორგი, ჩვენი ინფექციონალი ჩადეთ. სახლი. ჩვენი ქართლმსწავლებელი ვარ, ბიჭო, იმანერები. მეგობრებო, თუ არ ნამდვილი კაცს მუშაობა კეთილშობინებს, მაგრამ მე გწყობა რამე კეთილშობილების. შემომხედეთ. მას. თუ გინდა თუ სხვას გაუშვებ. მას. ესე ისე ჩოდოთ ამნაირად. მეგობრებო, ბოდიში გიხდით, ცოტა ცუდ რაღაცებს რო ვაჩვენებ, ნაგავს ასე რომ ვთქვათ. არა უშავს. ცოტა უნდა მიეჩვით ახლა თქვენს ახლა რა, ვინები ყავთ თქვენ ხარ ახლა. ეს რა არის? ეს რა არის ბიჭო? ეს რაღა ჩემი დოზანაა. ერთი წუთი მეგობრებო. აუ, რაც ხარ, ხე ვიპოვეთ და ვერ ამოვაძრე. ვაიმე, ვაიმე! ცოტა ეს ჩემი ოპა, გეიცით, გეიცით? ეს საით უნდა დავაგდო ნეტა? მოიცა წავიღებ. ვახ, ვაიმე, ბოდიში. მას ეს ეგდო. ეს ეგდო, იქ ეგდო. მე წამოუწვენე მეგობრებო. მეგობრებო, მოკლედ ბევრია ვალაგეთ თუ ცოტა ხანი წამეწვენება მოვინდომით, მაგრამ ვინ წამოგვასვენებს აქაურობაში იმდენი ხალხია? ტანჯვაში ვარ, ტანჯვაში. აი გიორგი მას თქვა. უბრალოდ გახედეთ. კაი იყოს, არ გავახედებ, არა. სკოლაში რაც რო ფიზიკურ სამუშაოს გვამუშავებინებენ. ფიზიკური არა, მაგას ქვია გონებრივი, ჭკვიანი. ისეთ მეგობრებო, აი ასე ძვრება სპაიდერმენივით ჩვენი იუთუბერი კლასელი. ტყემლის გულისთვის თავს იკლავს. მე თავსაც არ ვკლავ. ნახეთ ახლა რო გაადენს ტყლაპანს. შეხე, შეხე, შეხე. უყურეთ. აი სპაიდერმენი. აი ცალი კაკალი მაინც ხო არ სპაიდერმენო ნამდვილი ხართ? არა. გეტყობათ. გამოიწერე არხი თუ გინდა რომ კიდე ეს ერთ კაკალს. ხო, კაკალი არა, ტკიმალია. კარგი. შემჭამ. მოდი მუკბანგიც გავაკეთოთ. აუ, გოგო. რა მჟავეა ეს რა არის? ბოდიში. ბატონო ირაკლი, კურკა გქონდა? კურკა. აა, გასაგებია. ხო. კაი, წავედით. გათიშე, გათიშე. ბაბიდი. ასე დამთავრდა ჩვენი ვლოგი. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ, ბევრჯერ ვთქვით, მაგრამ მაინც თუ არ გაგიცოდე, შენ სახლში მოვალ. Like and goodbye. მოკლედ დავამთავრეთ. გავაკეთეთ ყველაფერი, რაც უნდა გაგვეკეთა. რა ხდება ერთსა? მოდი კაცო წავაგზავნე. რაღაცაზე ხდება. არ დამთავრებულა ჯერჯერობით ჩვენი. კაცო, რა რთულია, უყველავ. არ დამთავრებულა ჩვენი ვლოგი ჯერჯერობით. ასე გავატარეთ კარგი დრო. სკოლაც ერთ გაკვეთილით გაგვიცდა და კარგი ვლოგი გამოვიდა. თავიდან წავიდა ჩვეულებრივი პლანეტა იყო, მაგრამ როდესაც ეს ნავთობები რაღაცები შემოვიდა, ყველაფერი ცოტა შეცვლილა და ამიტომაც ეს აქციები იყო. დედამიწა ძალიან გაბრაზდა და ეს აქციაც მაგიტომაა. თუ შეგეძლებათ, თან გამოიწერეთ არხი. მადლობა.